ბავშვობას უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობ სირიის მოსახლეობის ნაწილი გაეროს სამშვიდობოებს უმოქმედებაშi ადანაშაულებს და საერთაშორისო საზოგადოებას კონფლიქტის მოგვარებისკენ მოუწოდებს. სირიაში დღეს კიდევ 22 ადამიანი მოკლეს, ასადის რეჟიმი თვალარტებს ავიაციით ბომბავს. ჰომში, ჰამასა და დამასკოს პროვინციაში ბაშარ ასადის ძალებმა მიამბოხეების პოზიციები ავიაციით დაბომბეს. სირიის არმია რუსული წარმოების მირვა და მ-25 ტიპის ვერტფრენებს იყენებს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე კვირის წინ ოფიციალურად აღიარა, რომ მოსკოვის საბრძოლო ვერტფრენებს დამასკოს უგზავნეს. სირიაში ჰამასთან ახლოს მომხდარი ტრაგედიის ადგილი დღეს გაეროს დამკვირვებლებმა დაათვალიერეს. მისი წევრები სოფელ ტრემსაში ჩავიდნენ, სადაც პარასკევს 200-ზე მეტი მშვიდობიანი ადამიანი მოკლეს. მონიტორინგის ჯგუფის გამოჩენას ადგილობრივების უკმაყოფილება მოჰყვა. მოსახლეობა გაეროს მხრიდან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ითხოვს. ეს არის კოფიანანის გეგმა და ეს არის გაეროს უშიშროების საბჭოს რეფორმები. სად არის აჰმედი ნეჯანი ან ლავროვი? სად არის არაბთა ლიგა? სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება დღეს საფრანგეთის პრეზიდენტმა გააკეთა. Donc là-dessus ყველაზე საშინელი სირიის სამოქალაქო ომი იქნება. ყველა მერთად უნდა ვიმუშაოთ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მივიღოთ და ომი ავიცილოთ. ჯერ კიდევ დრო არის. სირიაში სამოქალაქო ომის ყველაზე სისხლიანი დღე პარასკევი იყო. შეტაკებების შედეგად 300-მდე ადამიანი დაიღუპა. სამთავრობო ძალებსა და მიამბოხებს შორის დაპირისპირებას ბოლო ერთკვირაში 400-მდე ადამიანი შეეწირა. იაპონიის სამხრეთ ნაწილში მესამე დღეა წყალდიდობაა. სტიქის შედეგად ფუკუოკას პრეფექტურაში 20 ადამიანი დაიღუპა და 8 დაიჭრა. ხელისუფლებამ სტიქის ზონიდან 230,000 ადამიანის ევაკუაციის ბრძანება დასცა. ძლიერი წვიმის და წყალდიდობის გამო რეგიონში 2000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი დაინგრა. ფრანსუა, ოლანდი პეჟოს მწარმოებელთა წინააღმდეგ თანამშრომელთა დათხოვნის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას საფრანგეთის პრეზიდენტი აპროტესტებს. ოლანდის განცხადებით 8000 მუშახელის დათხოვნა ყოვლად დაუშვებელია. საფრანგეთის პრეზიდენტი უმსხვილეს ფრანგულ ავტოგიგანტს პეჟოს აკრიტიკებს. ფრანსუა ოლანდი კომპანიის ხელმძღვანელებს გადაწყვეტილების შეცვლისკენ მოუწოდებს. დაუშვებელია თანამშრომელთა გათავისუფლება იმ გეგმის მიხედვით, რომელიც პეჟომ წარმოადგინა. სახელმწიფო არ დაუშვებს 8000 ადამიანის უმუშევრად დატოვებას. ფინანსური კრიზისისა და ავტომობილებზე მოთხოვნის შემცირების გამო პეჟო ხარჯების შემცირებას გეგმავს. კრიზისის დასაძლევად კომპანიის დირექტორმა ფილიპ ვარინიმ საფრანგეთის მთავრობას გადასახადების შემცირებისკენ მოუწოდა. ფრანსუა ოლანდი საავტომობილო სექტორის დასახმარებლად გეგმას ამზადებს. ადვილია გადასახადების მაღალ დონეს დააბრალო თანამშრომელთა სამსახურიდან დათხოვნა. მთავრობა ივლისის ბოლომდე წარმოადგენს გეგმას, რითაც დაეხმარება კრიზისში მყოფ საავტომობილო სექტორს. გეგმა ასევე გულისხმობს მომხმარებლის მოტივირებას იყიდონ ფრანგული წარმოების მანქანები. პეჟოს გადაწყვეტილებას კომპანიის თანამშრომლები აქციებით აპროტესტებენ. Beaucoup salariés ont voté aujourd'hui. განადგურებულები ვართ ბევრმა თანამშრომელმა ხმა ოლანდს მისცა იმის იმედით, რომ სრულება იქნებოდა. ბევრისთვის ეს სრულება უმუშევრობის დაძლევა იყო. პეჟო საფრანგეთში ერთ-ერთი უმსხვილესი ავტომწარმოებელია. კომპანია ავტომობილებს 1882 წლიდან უშვებს. პეჟო სხვადასხვა ქარხნებში 100,000 ადამიანია დასაქმებული. საფრანგეთში ეროვნულ დღესასწაულს ზეიმობენ. ბასტილიის ციხის აღებიდან 223 წელი გავიდა. რევოლუციის თარიღთან დაკავშირებით პარიზში შანზელიზეზე სამხედრო აღლო მიმართება. ღონისძიებას ქვეყნის პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი დაესწრო. ტრიუმფალურ თაღთან შეერეღებული ძალების პირად შემადგენლობასთან ერთად წარმოდგენილი იყო მძიმე ტექნიკაც. პარიზის თავზე სამხედრო ავიაცია გამოჩნდა. თვითმფრინავებით ჰაერში საფრანგეთის სამფეროვანი დროშა გამოისახა. ქალაქის ქუჩებში კი პარაშუტისტები დაეშნენ. სამხრეთ კორეაში კი ყოველწლიური ტალახის ფესტივალი გაიმართა. სეულთან ახლოს საზღვაო ქალაქ ბორიონოში ათასობით ადამიანი ტალახის სასროლად შეიძლება. სპეციალურად მოწყობილ გასაბერ აუზებში ფესტივალის მონაწილეები ერთმანეთს გასწრებასა და ჭიდაობაში შეეჯიბრნენ. ფესტივალი 24 ივლისამდე გაგრძელდება. ფესტივალის შესახებ სოციალური ქსელებით შევიტყვე. ძალიან კარგი დრო გავატარე. არ მინდოდა გაჭუჭყიანება, მაგრამ როგორც ხედავთ, ტალახი არ ამცდა.